მოგესალმებით, ლომებო. დღეს არის 4 მარტი და მე თქვენთან ერთად დავიწყებ ხარისხის გაუმჯობესების პროცესს. ეგ იქნება ცხიმის შემცირება და ფიზიკური მონაცემების გაზრდა. ორ ძირითად მოძრაობაში მე დავაფიქსირებ ამ პროგრესს. ეს იქნება ჩაჯდომები, ეს იქნება დედლიფტი. ეხლა ჩემი წონა საკმაოდ გამეკცა, ეს არის 100-110 კილო და ჩემი წელის ზომა არის 93. ფიზიკურად გამოვიყურები, აი ესე. არის სამუშაო ხარისხი საკმაოდ ბევრი, ამას გავაკეთებ თქვენთან ერთად. რამოდენიმე გამოშვებას დავდებ, ეს იქნება არაძირითად არხზე და თქვენ შეხედავ თუ როგორ გამოიყურება ჩემი დღე. ძირითად არხზე Iron Lashes-ზე დაიდება ვიდეო თუ როგორ უნდა მოიმატოთ კუნთოვან მასაში, ასევე განვიხილავთ სპორტულ კვებას. დავიწყო დილის ვარდიში, დაიწყო. იწყება ჩემი დილა კარდიო ვარდიშებით, რადგანაც ეგ არის საუკეთესო მეთოდიკა, რომ მაქსიმალურად იყო მშრალი და ხარისხიანი. მიუხედავად სწორი კვების, მიუხედავად ვარდიშების, რომელსაც თქვენ აკეთებთ, თუ თქვენ არ გაქვთ დილით კარდიო, თითქმის შეუძლებელია გააკეთოთ 10-9%-ზე ნაკლები ცხიმი. არსებობს ორი ვარიანტი პულსის, ეს არის 140-150, რომელზეც მაქსიმალურად ეფექტურად იწვის ცხიმი, და 150-180, რომელზეც ვითარდება გამძლეობა. ასევე რაც შეეხება იმას, თუ მე როგორ მუშაობ, პირველი 5 წუთი ვკურდები, შემდეგ ვაფიქსირებ პულს 145-150 და ვმუშაობ ამ პულსზე 40-50 წუთი. გავაგრძელებ ვარდიშ, სადგანაც მაგდრო, და ეხლა ცოტათი ვიმუშავებ გრუშაზე. არ უყვარს ამბოს დილით ადრე გაღვიძება. ზარმაცი კატა არის, მაგრამ ნელა. სანამ დაიწყო მეორე ნაწილი ჩემი კარდიო ვარდიშის, ვამზადებ საუზმეს. ეგ იქნება 100 გრამი, აი ესეთი ფაფა. 100 გრამში არის 13 გრამი ცილა, ძალიან ბევრი არის. ეს არის 60 გრამი ნახშირწყლები. ფიქრობ, რომ საუკეთესო ფაფა არის შემადგენლობით. ცოტათი მეტიც გამოგვივიდა. ასევე ენერგიის და გრძელი ნახშირწყლების წყარო 300 გრამი ესეთი გრძელი ბრინჯი. ეს არის გრძელი ბრინჯი, 70 გრამ ნახშირწყალს შეიცავს 100 გრამში, ანუ 300 გრამში გამოდის 210, ამას დაემატება კიდე 70 გრამი, რომელიც მე მივიღე ფაფის სახით, და დღის განმავლობაში გამოდის სადღაც 300-320 გრამი მაღალხარისხიანი ნახშირწყლები, რაც მე მჭირდება იმისთვის, რომ ბევრი ვივარჯიშო და ხარისხში არ დავკარგავ, რადგანაც ეს არის რთული ან გრძელი ნახშირწყლები, უფრო რა ვიცი, თუ თქვენთვის იქნება მისაღები. ასევე მე ვიცავ ცილის რაოდენობას, ეს არის მინიმუმ 250 გრამი, და ეტაპობრივად, როდესაც უკვე ფიზიკურ მონაცემებს გავზდი, უკვე დავიწყებ ნახშირწყლების შემცირებას. ეხლა ჩემი ნორმა არის 3 გრამი გამრავლებული 1 კილო ჩემი სხეულის წონაზე. 300 გრამი დღის განმავლობაში ხარისხიანი ნახშირწყლები უნდა მივიღო, 250 გრამი ცილა. აი ესეთი გამოსავალი, ვისაც არ გინდათ ჯერცოლის მოყვანა, ეს არის მულტივარკა, რომელსაც მიუთითებ ეხლა, რომ მე ვაკეთებ ტაშს, ნაზი ქალის ხმაკ, რაც კიდე უფრო სასიამოვნო არის. მიკეთებ საჭმელს, არ მდგენს ტვინს და გაკეთების შემდეგ იფიშება. საუკეთესო არჩევანი სპორტსმენებისთვის. სანამ კეთდება ჩემი ფაფა, მე ვაგრძელებ ვარდიშს. მადლობა ჩემ სიყვარულს. ამბო ფას, ეს არის პირველი მსოფლიოში კატა, რომელსაც ესმის კამანდა ფას. ნიშ
ვასრულებ ასევე საიკლით მხოლოდ 10 წუთი. ეს არის ჩემი დილის კარდიო. კატა გადაერთო იოგაზე. კაშიც მზად არის. ყოლა დაიწყებო ვარდიში, ვარდიში წონები დღეს ფეხების დგემოკ. იწყება ჩემი ძირითადი ვარდიში და ეხლა უნდა შევეჭიდო დიდ ზონებს. კუნძრაუბებს, ეს არის ბიცეპსის ვარჯიში, ეს არის უგანირეს კუნძრის ვარჯიში და ბოლოს გადავწყვიტე რომ გავაკეთო ჩაჯდომები ბიცეპსზე. გავაკეთე ძირითად მოძრაობებს, ეს არის ჩაჯდომები და ასევე ვცდი გავაკეთო დედნები. ვარდიში, ახალი შედეგი გავაკეთე, დედლიფტი 240 კილო. ვაყოფილი ვარ შედეგით. მოვედი სახლში. მელოდება ჩემი ლომი. ვერ მოასწარი ჭამა, ამიტომ ცოტათი გვიან გადავწევ. ესეთი საჭმელები მოდება, ბრინჯი, ბროწეული, ფილე და აი ესე ჩიკაში მაპატიონ გურმანებმა და ყველა რესტორანის სამილიამ, მაგრამ ესეთ გემრიელ გვინოს დავლევ ესეთ განსხვავებულ ჩიკაში. ეს არის რკინა, იქნება ალბათ 1 კილო. მარუსლოვ. დასულა მეგობრებო ჩემი დღე. ცოტათი არაპროდუქტიული ვიყავი სამუშაოს მხრი, უფრო დაუთმედრო ვარჯიშებს, ვითამაშე ჩემს კატასთან, რაც აუცილებელი არის დღის განრი, ჩემ დღეს განრიში, იმიტომ რომ კატაც ადამიანია. და გემრიელა ჭამი. რამოდენიმე სამუშაოს გავაკეთე თავისთავად, რადგანაც ამ წუთში მხოლოდ ბლოგერობა ფინანსებიდან გამომდინარე არ გამომდის, მაგრამ ვფიქრობ, რომ იმას, რასაც მე ვაკეთებ, მომავალში დაეხმარება ბევრ ქართველ სპორტულ და არამარტო ბლოგერს. ყველას გისურვებ წარმატებას, იყავით ჯანზე, იყავით პოზიტიურ განწყობაზე და ყველაფერი გამოგვივა და გამოგივათ.